Salamușii dobi, sunt Gobrego, ogesalme bit. Tres, barbarubis, tres, asta uliaris, minda mugilot sot colas. Cansa cu trebuit patareps, rogurt sa buben. Cansa cu trebuit patarebis, paruliaris, da. Bunul taubeps, cansa cu trebuit cirdeba. Cristianobis, martma dideblobis. Martmandebeli წმინდანების მადლი და ძალა და უსურებს საქართველოს მომავალს წმინდა ბარბარეს მადლის ქვეშ ცხოვრებას და რა ვიცი ეს მძიმე პერიოდი რაც ტრიალებს ნელ-ნელა სიკეთისკენ შეცვლილი იყოს. Ну, ვისურვოთ მაინც რა. დიდი მადლობა ასევე მინდა ყველას მოგიხადოთ მოლოცვისთვის. Ძალიან ბევრი წერილი არის მოსული და ბოდიშიხდით რა, აი ძალიან დიდ ბოდიშიხდით. Ვერ ვახერხებ პასუხისგაცემას და აქედან მოგიხდით ყველას მადლობას. Ახლა ჩემი პრობლემები თავარ დაკავებული, განსაკუთრებით ეს დეკემბრის თვე და იანვრის დასაწყისი ცოტა ისეთი ესა მაგ და ვერ ვახერხებ რა ხშირად პასუხისგაცემას ისედაც და ამ პერიოდში განსაკუთრებულად არ გეწყინოთ მეგობრებო, რაც ხონერეთ არ ჩამიტოვა. Დღეს უბრალოდ მინდა გამოვეხმაურო, ახლა მქონდა დრო და გადავხედე საქართველოში რა ხდებოდა რეპორტაჟებს ან მიმდინარე მოვლენებს და რაღაცნაირად ცოტა ხანი მინდა რომ ჩემ აუდიტორიას ნორმალურ საზოგადოებას გავესაუბრო ადამიანურად. გუშინდელ ლაივთან დაკავშირებით კიდე რამოდენიმე რაღაცები მომწერა და არ მაქვს ახლა თავი ეს განსაკუთრებით ამ კერპომანიი ჩე პრობილ ადამიანებს უპასუხო და და აკაცემ ყველას პასუხს ვისაც გაინტერესებს და ესაა ჩემი დამოკიდებულება. ერთი რაც მე გუშინ ვისაუბრე, არაფერი ზედმეტი არ ვისაუბრებია, გასაგებად თქვი, ეს არ არის ჩემი აზრი, ეს არის დიდი სჯულის კანონის დამოკიდებულება, რაც ყველა მართლმადიდებლისთვის განურჩევლად. Იქამდე სასულიერო იერარქიის განურჩევლად თანამდებობისა ყველას ეხება და მე ამას როგორც ერთი მართლმადიდებელი ქრისტიანი ამას ვხედავ ასე. Და ჩემო კარგებო, ეხლა ძალიან მინდა მოუბრუნდე იმ კატეგორია ადამიანებს, რომელი კატეგორია ადამიანებიც არიან, ასე რომ ვთქვათ, განსაკუთრებულად ამოფარებული ამ საპატრიარქოს და ამ ეკლესიის იმას რა ქვია. Jo, nu არის ეს დასამალი. Გეკითხებით, აბა ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. აი გურამ ფალავანდიშვილს და აი მისნაირ იმას რა ქვია, ფანატიკოსებს და არ ვიცი ფანატიკოსები არიან ვინ არიან, მინდა ვკითხო. თქვენ გაიდეთ მამიშვილებო. Სადახართ ეხო? Აი მართლა მაინტერესებს. Sada ეს კატეგორია ხალხი, რომელიც მე მეუბნებოდა, რომ რასაც საპატრიარქო იტყვის, იმას უნდა მოусმინოთ ყველამ და აი ესე და ეს. Მე ახ ძალიან მაინტერესებს გურამ ფალავანდიშვილის და საპატრიარქოს დროშის ქვეშ ამოფარებული ეროვნულების პასუხი აი ამ კითხვაზე. Რას ნიშნავს, რას ულოცავს საპატრიარქო ქართველ ერს? მართლა მაინტერესებს. Rato har chemzvrali la Koreaši da rato ver ambobt veravin. Guram Palavandishvilis ekhla zogadat momfes krepsiti saheli. Me ak erti nervebi damatsqvites akats da sakartveloshits. Da eklesiis mtroba da ramden rame ar imaskes damabrales imistvis ra umskavsoebasats aketebden sapatriarkhos sahelit. Sada khart ekhla tken es kategoria khalkhi. Rato khart dadumebulebi da rato aravin ariqebt khmas. Anu gadavkhedot ra eseni tu qvela erti ar aria. Anaporiani uanaporo eseni rakvia NGO-ebi, natsebi, kotsebi tu es erti ar aria. Qvela bedniyeria, qvela gakharebulia. Khelisuflebats, opozitsiats NGO-ებიც, ეგრეთ წოდებული არასამთავრობოებიც, საპატრიარქოც, ყველა ბედნიერია. ყველა ბედნიერი არის იმით, რომ
მე ვერ ხვდები ამ ბედნიერების მას რა ქვია არს, მაგრამ კარგი, ყველა მდგარი ყო ერთ ადგილას. ყველა მდგარი ყო ერთ ადგილას. Რა საქმე არის მართლმადებლური ეკლესიის, რა საქმე არის ეს რა ქვია მილოცვა ის რომ რა ვიცი, საერთოდ კათოლიკურიც არა, უჯულო გაერთიანება, უღმერთო გაერთიანება, იქ ერთმა დამეწერა იმაში რა ქვია კომენტარებში, რომ ესო რა ქვია ევროკავშირშიო ესო რწმენისო თავისუფლება არის. ეს გაუნათლებლობის და დაბალი დონის მაჩვენებელია. ჩემო კარგო, პირდაპირ მინდა გეპასუხო, რომ რწმენის თავისუფლება ირანშიც არის და არავინ არ გიკრძალავს, შენ თუ გინდა იყავი ირანში ქრისტიანი. არავინ არ გიკრძალავს, შენ რაც გინდა ის წამდეს, ნუ შეიძლება აგიკრძალონ ის სხვა გამოხატულებები და ლოცვები და ქადაგება და ესე შემდეგ, ასე რომ ასე ბოდუებს, იცი რა, გაუნათლებლობას თავი დავანებოთ. მე მინდა ეხა ერთი ამათგან ერთი ჩამოყალიბებული საპატრიარქოს ლამის მცველებად და ტამპლიერებად რო იყავით ქცეულები. გამცეთ ამ კითხვაზე პასუხი. თქვენს მიერ ფანატიკურად, ასე რომ ვთქვათ, დამოკიდებულება საპატრიარქოს და ეკლესიის მიმართ აღმოჩნდა ის, რომ თქვენ საპატრიარქო გილოცავთ ევროკავშირში შესვლას და საქართველოს ევროკავშირში გაერთიანებას. თქვენს თანახმა ხართ? ახლა რატო არ ახართ თანახმა? იმიტომ რომ არ მოგწონთ ეგრე არა? თუ როგორ გავიგო მე ყველაფერი, არც ერთის რეაქცია არ მინახია მე და არ მინახია არც ეგრეთ წოდებული ეროვნულების, პირდაპირ მინდა გითხრათ, არც კონსერვატორების, არც გურამ ფალავანდიშვილის, არც არც ერთი სხვის, გინდა ჩაჩუასი, გინდა სხვა, ერთი გაჟღერებული დამოკიდებულება, რომ ჩვენ არ ვეთანხმებით საპატრიარქოს იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს მოსავლოდაც არ აქვს საქმე ევროკავშირის კანდიდატობის სტატუსთან დაკავშირებით. რატო შეძვერით ყველა ლაკორიაში? რატო არ მბოთ არავინ? და ვრცელდება ათას ისა რა ქვია ბოდოები სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. აი ბოდოები, ამასა ქადაგება კი არ ქვია, აი ბოდოა გუშინწი გადმომიგზავნეს ფანატიკოსები რო ყავთ მათი, რომ თურმე საქართველო როგორც ნოეს კიდობანში შედის, ისე უნდა შევიდეს ევროკავშირში, დანიელი არის ვიღაცა ეგეთი ქადაგებს და აი როგორც შენდებოდა თურმე ნოეს კიდობანი, ისე შენდებოდა საქართველოს საპატრიარქოს მიერ და უნდა შევეკედლოთ ევროპა, რაღაც ბოდოა. ბოდოა, ამას ქადაგება კი არ ქვია, ამას ქვია ბოდოა. მე როგორც მართლმადიდებელი ქრისტიანი ვამბობ. მართლმადიდებელი ქართველი ქრისტიანი. ვინც ღმერთის სახელით, ქრისტიანობის სახელით, აი ესეთ ბოდოას გუტენის მართლმადიდებელ ქართველებს, რომ თურმე უღმერთო გაერთიანებაში ქვეყნის გაერთიანება ეს არის რაღაცა ნოეს კიდობანის იმაში გადარჩენაში შესვლა და რაღაცა, ის არის პირველი ფარისეველი, ის არის მოღალატე, ის არის ურწმუნო და ურჯულო და ვისაც გეხებათ, თქვენ გეხებოდეთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩემო კარგებო, მე ერთადერთი მაქვს ცხოვრებაში ქრისტიანად, მართლმადიდებელ ქრისტიანად დავიბადე, მართლმადიდებელ ქრისტიანად უნდა მოვკვდე. სიმართლე. კიდე ყველა ქრისტიანის ვალდებულება ისაუბროს. და რასაც დღეს ანაფორას ამოფარებული მღვდლები ქადაგებენ, რომ ევროკავშირი არის ქართველი ერის გადარჩენა, ეს არის დანაშაული, ეს არის ღალატი საკუთარი ერის, საკუთარი ქვეყნის, საკუთარი ხალხის და ღალატი, უფლის ღალატი. თუმცა ეთქობა თქვენ ამას მიჩვეულები ხართ. და ეს გინდათ ეს სხვარი მრევლი იყოლიოთ ასე აღმა დაღმა? არა, არ არის ეგრე. სასულიერო პირები, ათმაგ დანაშაულს ჩადიხართ და ვაი თქვენ ციგნობარნო და ფარისევლებო, ვინც დღეს ამას აკეთებდა. თქვენ კიდე ეგრეთ წოდებულო ეროვნულო პარტიებო, ეგრეთ წოდებულო ეროვნულო ძალებო, რომლებიც საპატრიარქოს დაქვემდებარებაში იყავით და ახლა უცებ ესეთი სიურპრიზი მოგიწყოთ საპატრიარქომ და მოგიტრიალათ ეს ყველაფერი, ეხლა თქვენი ლაკორიაში შეძრომა და თქვენი დუმილი არაფერს არ ცვლის, იცით?
ყველა ყველაფერს ხედავს და ყველა ყველაფერი კარგად იცის. თქვენ უბრალოდ ელემენტარულად სიმართლის თქმაზე კი არა ლაპარაკი. არაფრით არ განსხვავდებით, აი ზუსტად ცხონებული ზვიად გამსახურდი ამბობ და იმას იქნება 1000 პარტია და ყველა იქნება ერთი. არაფრით არ განსხვავდებით მათგან. ამაშია საქმე. ბედნიერი არის მთელი პოლიტიკური ელიტა, ბედნიერი არის მთელი ეს NGO სექტორი, ბედნიერი არის მთელი საპატრიარქო. და ესე შემდეგ. და გაჩუმებულია ყველაფერი და საერთო სახალხო ზეიმია. ესე ამ სახალხო ზეიმზე ყოფი ეს ბებერბებერი ბოზები რო ნახეთ ეს ტელევიზორებში იყო ეს სხვადასხვა არხებზე იყო გამოკრული და თურმე ეს არის საუკუნეების სავართ რა ქვია საუკუნეების ნატრა და ოცნება ახდა და ზვიად გამსახურდიას და ილია ჭავჭავაძის ესენა ოცნებები ამხდარა თურმე და ბებერი კერენსკის დროინდელი ბოზები პირველი პუტჩისტები გამოვიდნენ და დაიწყეს ესა რა ქვია მერე ჩემო კარგო თუ სასტიკი წინააღმდეგი ამ მარაზმის გამოვიდეს და ღია დაგმოს საპატრიარქოს საქციელიც მოწოდებაც და ასე შემდეგ თუ ვინმე არის სასტიკი წინააღმდეგი სახში კინო ჩაიკეტება და ლაკორიაში კინო ჩაიკეტება რა აქვს მნიშვნელობა ვინ იქნება გამოვიდეს და თქვა სიმართლე და რა შეეხება ამ სასულიერო პირებს სასულიერო პირებს მინდა მოგმართოთ ქართველ ერს და საქართველოს ჭირდება სულიერი ლიდერები სულიერი ლიდერები და არა პოლიტიკოსები. ქრისტე რო პოლიტიკოსი ყოფილიყო, ქრისტეს ჯვარზე არავინ არ გააკრავდა. ქრისტე იყო უფალი და იყო ადამიანიც. თქვენ თქვენი სულიერი ლიდერობით უნდა შეეწიროთ კიდეს თქვენ ქვეყანას, კიდე უნდა შეეწიროთ თქვენ რწმენას. და უნდა იყოს მაგალითები იმისთვის, თუ როგორი უნდა იყოს ამ დაცემის პერიოდში მართლმადებელი ქრისტიანი ადამიანი. თქვენ პოლიტიკოსები არ ახართ. ყოველ შემთხვევაში ოფიციალურად ეს სტატუსი არ აქვს. ოფიციალური თქვენი სტატუსი თუ ვინმეს დაგავიწყდათ, ერის სულიერი ლიდერობა. და დადეკით იმ გზაზე, სადაც უნდა იდგეთ პოლიტიკას, თქვენ არავინ გეკითხებათ. და ესა სიმართლე. არ მწამს. არ მწამს და არ მჯერა მე ამათი ქრისტიანობის. და არ ნამდვილად არ მჯერა და ვერ ვიჯერებ, იმიტომ რომ ამდენი ქრისტიანი, რასაც ქრისტიანი ქვია, ქვეყანაში იყოს, ამხელა მრევლი იყოს, ასეთი მდიდარი იყოს ეკლესია, ასე ყველაფერი შესაძლებლობები ქონდეს გახსნილი და ერის ძირითადი ნაწილი იყოს აი ესეთ უბედურებაში, როგორ უბედურებაშიცა და ამას ვერ ხედავდნენ ეკლესიაში. არა აქვს მნიშვნელობა, რიგითი მღვდლით დაწყებული და დამთავრებული პოლოტი. პატრიარქით ყველას ვეუბნები. გამოდით და დამიწყეთ ახლა ამის ჭკუის სწავლება. დამიწყეთ ახლა ჭკუის სწავლება, რომ თურმე მე ვამბობ არასწორს. სამწუხაროდ და საუბედუროდ ჩვენი სამშობლოს ღალატში ქართველობის და ქრისტიანობის ღალატში ეს უნდა ითქვას პირდაპირ და ვინც სამშობლოს ღალატობს ის პირველ რიგში საკუთარ თავს ღალატობს უფალს ღალატობს და მერე სამშობლოს ჩვენი სამშობლოს ღალატში ოდითგანვე იყო ეხლა ნუ რა ვიცი ნუ გონია რომ ეს დღეს და გუშინ ხდება ას აბა ერთი კარგად გაიხსენეთ ვახტანგ გორგასლის პერიოდში რა ხდებოდა გორგასალმა მივიდა ხელზე დაუჩოქა და კბილებში წიხლე ჩაარტყა და კბილები ჩაუმტრია მაშინდელმა პატრიარქმა. მე მინდა გითხრათ ყველას. ჩაბმულები ხართ საკუთარი ერის და ღმერთის ღალატში. რწმენის ღალატში. თქვენი მოვალეობა ჩვენ ქვეყანას და ჩვენ რწმენას უფრო სწორად არ ჭირდება სარწმუნოებაში, მე პოლიტიკოსები არ მჭირდება. მე როგორც ერთი რიგითი ქართველი ქრისტიანი. მე სარწმუნოებაში მჭირდება სულიერი ლიდერები, რომლებიც ჩემი ერის, ჩემი ქვეყნის და ჩემი ხალხის სულიერებაზე იზრუნებენ და არა ბოდოაზე, და არა მჭერმეტყველობაზე და რაღაცების შედარებაზე. რომელსაც ენას ძვალი არა აქვს.
და თქვენ ხართ ამ ქვეყნის უბედურებაში 90-იან წლებიდან მოყოლებული. მაშინ ხა გამომიხვალ და მე დამიწყებთ იმის ლაპარაკს, რომ ამას რატო ამბობდა, იმას რატო ამბობდა. აბა ეხლა კარგად მომისმინეთ. ელემენტარული კითხვა მინდა დაგისვათ. აი ეხლა ახლოვდება 22 დეკემბერი. ის დიდი ბნელეთის ღამე. მოდის, როდესაც საქართველოში პუტჩი დაიწყო. რო გამოსულიყავით მთელი სასულიერო პირები და დამდგარიყავით რუსთაველზე. ჩამდგარიყავით ზვიად გამსახურდიას და აკითხეთ პუტჩისტებს შორის. კანონიერ ხელისუფლებას და უკანონო გადამტრიალებელ ხელისუფლებას შორის და კეთყვათ ისე როგორც გააკეთა გია ბესაძე. თავი დაიწვა ქართველებო ერთმანეთს, თავის დაწვას ხო არავინ გთხოვდათ. და მოგიწოდებიათ უბრალოდ მშვიდობისკენ. მის მერე არ დაგიკლიათ ეკლესიას. ძახილი მშვიდობა და მშვიდობა. შევარდნაძის მიმართებაში იყო, სააკაშვილის მიმართებაში იყო, ივანიშვილის მიმართებაში იყო, სულ მშვიდობაზე ლაპარაკობდით. მაშინ რატო არ ლაპარაკობდით მშვიდობაზე? მაშინ რატო არ მოქმედებით მშვიდობისთვის? მაშინ თქვენ ეს შეგეძლოთ. და აი თქვენ სულიერ შვილებს, რომლებიც თქვენი დროშის ქვეშ იყვნენ გაერთიანებული და რასაც საპატრიარქო იტყვის, რასაც ჩემი პატრიარქი იტყვის, ჯერ პატრიარქი ამ ხნის ასაკში მართლა რას წერს და რას არ წერს, ჯერ ეს ვერ გაუგვევიათ. ზოგიერთი თავს იმშვიდებს, რომ პატრიარქი არ ამბობს და ის ამბობს და ეს ამბობს. როდემდე უნდა ვიყოთ ამ გაუგებრობაში? როდემდე უნდა ვიყოთ ამ ყველაფერში? რა თუნდა ბიჭო ამას, რა თუნდა ვიღაცა თეოლოგების ბოდუა? გადმოშალე დიდი ჯულის კანონი და თუ ხარ ქართველი მართლმადებელი და ქრისტიანი, წაიკითხე ყველა კაცი ცრუ არს და ნუ გაყვებით ადამიანს, გაყვებით იდეას და იდეოლოგიას და ვინც იცავს აი ამ კანონებს ისე როგორც დასაცავია. გაყვებით ზუსტად იმ ადამიანს, ვინც როგორც იცავს დიდი ჯულის კანონს. და პატივი ეცით აქედან გამომდინარე და არა მისი პიროვნული თვისებებიდან გამომდინარე, რაც არ უნდა ძლიერი იყოს, პიროვნება ნებისმიერ შეიძლება მოგერიოს ეშმაკი. ანუ რა გამოდის? დღეს უბრალოდ ყველა ბედნიერია, ყველა გახარებულია იმითი, რომ საქართველო დაადგა ურწმუნო, ურჯულო, უღმერთო, ასე რომ ვთქვათ, ყველანაირად იმ გზას, რომელი გზას საქართველოს სულიერად გაანადგურებს. ჩვენ ერს უამრავი გაჭირვება ქონია უდიდგან. არსებობა არარსებობის ზღვარზე ყოფილი ვართ. და საქართველოს ისტორია არის ომების ისტორია და გაჭირვებების ისტორია და აღარა მარტო ომზე და იმაზე ლაპარაკი. ჩემო ვაჟა, მე იმ ტონალობაში ვსაუბრობ, რომელ ტონალობაშიც ერთი რაღაცა მინდა ვთქვა რა, ერთი წუთი შენ შემოგივლეძმო. მე არავის მტერი არა ვარ და მით უმეტეს მოხუცი ადამიანის, მაგრამ მე ერთი რაღაცა მინდა ვთქვა, რას ქვია, რაღაც დაგვრჩა საქართველოს და ქართველიერის ბედი არასდროს ყოფილა ერთ ადამიანზე ჩამოკიდებული. და არც არასდროს არ იქნება და ღმერთთან უკნას და ეს აზრი ქართველებმა უნდა ამოვიგდოთ თავიდან. ჩვენ პიროვნებებზე დამოკიდებული არ უნდა ვიყოთ, ჩვენ უნდა ვიყოთ რწმენაზე დამოკიდებული. ასე რომ პიროვნებები, კაცო, დავითი აღარ არის და ესა რა ქვია, გიორგი ბრწყინვალე აღარ არის და თამარი აღარ არის და ერი არსებობს და ქვეყანა ცხოვრობს და გრძელდება ცხოვრება და რატო ვართ პიროვნებებზე ჩამოკიდებული? ჩვენ უბრალოდ გვინდა რომ ვიღაცის რაღაცა გვწამდეს. ამიტომ მე მაქვს დამოკიდებულება ის, რომ დიდი ჯულის კანონი არ სრულდება. მე როგორც ქართველს და მართლმადებელს და ქრისტიანს, როდესაც სულიერ მდგომარეობას შეეხება საქმე, მე მინდა დიდი ჯულის კანონით ველაპარაკო, იმიტომ რომ დიდი ჯულის კანონი ესაა ქრისტეს ცხოვრების
არსებობის, მისი ქადაგების ყველაფერი არსია და ვინც ამას ეწინააღმდეგება, შვიდი საეკლესიო კრების გადაწყვეტილია, რომელიც ითვლება ჩემოძმაო, რომ ეს არის უფლის სიტყვა, სული წმინდის მადლი გადმოსული ადამიანებზე, რომლებმაც უნდა დაწერონ ეს წესი და პირდაპირ წერია იქ, რომ წერტილმძიმით ამას თუ ვინმე რამე დაამატოს, ან ვინმე რამე გამოაკლოს, შეჩვენებული იყოსო და თუ ვინმე დიდი სჯულის კანონს ყურს არ უგდებსო, მისი ბაგეებიდან წარმოთქმული ლოცვაც კი სიბილწეთ ჩაითვალოსო. ეს ჩემი ახირება არ არის და აქ არა არც ერთ პიროვნებაზე არაა საუბარი, ვინც არ უნდა იყოს აქ არწმენაზე. და მე ერთი რაღაცა მინდა ვთქვა, იმას ვამბობდი, მისი არ იყოს დღეს, რომ ენა აქვს წამოგდებული აგერ ყველას და ტლიკი-ტლიკინობენ, რომ ესე და ისე და ის. ბჭო, ჩვენ ერთს გაუვლია, უზარმაზარი გაჭირვებები ყოფილა საქართველოში, გაომების გარდა მიწისძვრები, შავი ჭირები, ისე ზნედაცემული ყოფილა, ისე ზნედაცემული ყოფილა საქართველოში მდგომარეობა. ვაჟა, შენ შემოგევლე რა, მე მოკრძალებით საუბრობ, მაგრამ როდესაც მიდგება საქმე, როდესაც მიდგება საქმე უფალზე და როდესაც მიდგება მოკვდავზე, ჩვენნაირებზე, ადამიანებზე საქმე, ძალიან გთხოვ, მაშინ მე ერთ რაღაცას გეტყვი რა. ყველას მოუწოდებ, ყველა სასულიერო პირს მოუწოდებ, დაიცვას დიდი სჯულის კანონი და არ ვისაუბრებ ასე. მოკრძალება და პატივისცემა არ მაკლია არავის თანძმაო, მაგრამ უკვე სიმართლე გითხრა, 38 წელი გავიდა ჩემი ცხოვრების და ვხედავ ჩემი ერის გადაგვარებას და ყველამ უნდა ამოიღოს ხმა. არ შეიძლება ჩემოძმაო, რომ ყველა ღვთისშვილია და ყველას ჯვარწერდე, რომელიც შენ ქვეყანას ვნებს და ნათლავდე თუნდაც როდიონოვს, რომელიც არის ქართველიერის ჯალათი აფხაზეთში, ნათლავდე შევარდნაძეს, სააკაშვილსაც, ამასაც და ყველა კაი იყოს და მე ვიყო ცუდი, ამას რო ვამბობ? ეგ არ არის სწორი, ძმაო. მე თუ ვამბობ მაგ, თქმის ის არ აქვია უფლება, იმიტომ აქ, რომ ამან ყველაფერმა ჩემ ერზე და ჩემ ქვეყანაზე და ჩემ თავზე გაიარა და დიდი ბოდიში რა ყველასთან უფალს ველაპარაკების შენობით. ადამიანმაც იკადროს ყველა მოსმენა და მე თუ მაქვს ამის დამოკიდებულება, ეს დიდი სჯულის კანონი მაძლევს ამის უფლებას. და ყოფილა ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ყოფილა ისეთი ერის დაცემის პერიოდი, როდესაც დასავლეთ საქართველოში იყო განსაკუთრებულად ესე, როდესაც მთელი შავი ზღვის ზოლი ჰქონდა თურქებს დაკავებული, ერთ შვილს ზრდიდნენ იმისთვის, რომ გაეყიდათ. კი ბატონო, ასე იყო. შვილს ზრდიდნენ იმისთვის, რომ გაეყიდათ, რომ მერე ის მამლუქებში გაიზრდებოდა და ესე შემდეგ. იყო ჩვენი ისტორიის მოვლენა არის ეს. და როდესაც სოლომონ პირველმა აკრძალა დასავლეთ საქართველოში, ვინც ქართველი გაყიდისო, ტყვეთა გაყიდვას, მაშინ გამოვიდა ერთი სასულიერო პირი და დააწყევლა სოლომონ პირველი იმისთვის, რომ ლუკმა გამოგვიგდე პირიდან. ასე იყო ჩემოძმაო. ანუ სოლომონ პირველი ცუდი იყო და კიდე დაწყევლა უნდოდა სოლომონ პირველს, რომელსაც ბიძები მოღალატე, დედა მოღალატე, შვილი მოღალატე, ბიძაშვილი მოღალატე და კიდე წყევლა უნდოდა ესა და კრულვა იმისთვის, რომ ქართველი გენი გადარჩენილიყო. დღეს რა ხდება? დღეს რა ქართველი ერის გენოციდს ვერ ხედავთ? საქართველოში ქართველს არ ეცხოვრება, უცხოეთში ქართველს არ ეცხოვრება, თუ რამე ხდება, ყველაფერი ქართველის წინააღმდეგ ტრიალებს. და რაღაცას რო იტყვი, ეს ამის თქმის უფლება შენ არ გაქვს. რას ქვია უფლება არ მაქვს? თქვენ გაქვთ უფლება ამ ხელა იერარქიები გეკავოთ და ჩემი ერი ამ დღეში იყოს? და მართლა კითხვა მინდა დავსვათ, მაო, რას ვითხოვთ ჩვენ? თუ კი ყველა ტაშფანდურით ხდება ერის გადაგვარებას, თუ ყველა ტაშფანდურით ხდება, რომ გადაგვარდეს ქართველი ერი, თუ ამაში საპატრიარქოც, თუ ამაში ესენიც, რა ქვია,
ნაცებიც, კოცებიც, NGO-ს, ყველა ბედნიერი თუ არის და ფული ყოფილა ყველაფერი, იმიტომ რომ ევროპიდან მოდის ფული, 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 ფარა, ფარა, ფარა. რო აი ასეთი ზნედაცემულობა რატო ხდება, იცით? იმიტომ რომ სულიერადაა ხალხი დაცემული. ხალხი რო სულიერად არ იყოს დაცემული, დღეს ახლა უსმენდი და ისმოდა რომ ჩვენ ღირსებით, ჩვენ ღირსებით, ღირსებ საერთოდ იცით სიტყვა ღირსება კოცებმა? განსაკუთრებით კოცებმა თუ იცით სიტყვა ღირსება რას ნიშნავს? ღირსება საერთოდ იცით რას ნიშნავს? არა, სადღაც გაგიგონიათ რომ კარგი რაღაცა არის, მაგრამ რომელ თქვენთანაცაა ღირსება? რომელ თქვენთანაცაა ღირსება? რომელი კაცი, ადამიანი, ქართველი კაცი როგორ შეიძლება იყოს კოცი ან ნაცი? და თქვენ გაქვთ ღირსება? გოჩა შუკვანი წერს რომ არის საქართველოში ისეთი ადამიანი ქვეყანა რომ ამადარდებს და შეიძლებოდეს მის გვერდში დგომოდეს რომ საპატრიარქო დავინახე ხუნტის დროს, კი ბატონო, მის შემდეგაც ხუნტის. გოჩა, არის საქართველოში ადამიანები არიან. კი, მე ნამდვილად ვიცი რომ მადლობა უფალს ჯერჯერობით არიან ეს ადამიანები. შეიძლება, მაგრამ ამ ადამიანებს არც საინფორმაციო რესურსი აქვთ, არც ფინანსური რესურსი აქვთ, არც არანაირი მხარდაჭერა აქვთ იმისთვის, რომ შეიძლება რაღაცა ცვლილებები მოიტანონ, თორე არიან. არ მინდა უბრალოდ მე ახლა ამ წუთში სახელები და გვარები დავასახელო. ეხლა თუ ვინმე საინტერესებს, ეხლა ხშირად მეუბნებიან, ყველას ლანძღავ და იმაშვებიო და იმაშვა. სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანი, მეცნიერი, პოლიტიკოსი დღესდღეობით, ვინცაა საქართველოში, ეს არის დემურგი ორხელიძე. როგორც ადამიანი თავისი განათლებით, თავისი აზროვნებით, ქართველი კაცი ძველი სკოლა გავლილი, ახალი სკოლა კარგად ცოდნე და ასე შემდეგ. აი თუ როგორც პერსონა. მე პირადად არ ვიცნობ ამ ადამიანს, მაგრამ ვიცი ვინცა. და რა შეიძლება იმას, რომ ჩვენ ქვეყანაში ეროვნული მოძრაობის მუხტები არ არის? არ არის. არ არსებობს. ძალიან დიდი ბოდიში ყველასთან, მაგრამ ზვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას ოცნება და არც ილია ჭავჭავაძის ოცნება არ ყოფილა კაცმა, რომელმაც თქვა ენა მამული სარწმუნოებაო გაერთიანებულიყო ისეთ გაერთიანებაში, სადაც ღმერთი ოფიციალურადაა უარყოფილი, სადაც LGBT-ების უფლებები არის ამაღლებული, სადაც ერთსქესიან ქორწინების შედეგად ბავშვის აყვანა არის შესაძლებელი, იქ სადაც ელემენტარულად თოთო ბავშვს, რომელსაც ტვინი აქვს, შეიძლება არეული და პროპაგანდა დაურიეს და ქალს კაცად უნდა გადაქცევა და კაცს ქალად უნდა გადაქცევა და ეს პრობლემას არ წარმოადგენს, ძალიან დიდი ბოდიშით, მაგრამ აი ესეთ გაერთიანებაში არც ზვიად გამსახურდიას, არც მერაბ კოსტავას, არც ილია ჭავჭავაძის, არც იაკობ გოგებაშვილის და არავის. ჩვენ ხო ჩვენ ქვეყანაში სიმართლე არ გვიყვარს? ერთსულზე ვიყავით, როდის მოკლავდით ილიას? ერთსულზე იყო ყველა, როდის მოკდებოდა იაკობ გოგებაშვილი? აი ეს მთელი ეს ჭორების გამორჩელებელი საზოგადოება, ვინც დღეს ელიტას წარმოადგენს, ფულიანს და ამას და იმას ეძახდნენ და კაცფეხსაცმელი არ ქონდა წესიერად რომ არხავდნენ. ხო ყველა ერთსულზე იყო რაღაცნაირად, აა ზვიადი, აა მერაბი, ესენი პროვინციული ფაშიზმი. ეს ხალხი რო არ ყოფილიყო, როგორ შეიძლება საქართველოში გაპატიონ ნიჭი, ბედნიერება და სამშობლოს სიყვარული? როგორ შეიძლება? როგორ შეიძლება? იმ რატო ხდება ეს ყველაფერი ჩემო კარგებო? მარტივია ამის პასუხი. იმიტომ კი არა, რომ ჩვენ ზოგადად ერი ვართ ცუდი. ჩვენი ერის მართლობა ქართველი კაცის ხელში არ არის. ქართული აზროვნებით არ იმართება საქართველო. იმართება ყველა რჯულის ტვინით. სომხურათო, იცაიციან თმა, ებრაულათო, რუსულათო, ევროპულათო, მაგრამ ქართულათ არა.
ამაშია საქმე. მერე ამ გაჭიროებულებმა ადამიანებმა ეკლესიაში მაინც წევიდნენ და ეკლესიაში მაინც ნახავთ სულის სიმშვიდეს. ეკლესიაში კიდე ეს დახვდათ, რასაც ვამბობ. Ну то аркешиния, ну то арксхвения. Ну то элементарულად გეუბნებ. Партла გეუბნებით რა. Ну то ამ ანაფორიანებს სინდის ნამუსი საერთოდ გასაგებია. Ამ ხელა სიწმინდეებთ ანა გაქვს საქმე და რა ეს ახართ მაგრამ. Ну то მართლა ასე წახდი. ერთი კაცი მწერდა და ერთთან ამაქ მიმოწერა და ერთი კაცი მწერდა ეგეთ არ შეიძლება ეხლაც მისმენს რომ მეო გადავხედეო ირგვლივო საახლობოს და ერთი ფორმულა გამოვიტანეო რა რომ ვინცო ზვიადის და მერაბის მიმართებაშიო ცუდად თუ მაშინ იქცეოდა ან დღესაც ცუდად იხსენიებსო მეო იმასო ქართველა თუ და ქართველ კაცა თუ არ მივიჩნეო რა მერე ვავდექიო და ამ ფილტრითო გადავხედეო ირგვლივო სამართესაოს და საახლობლოსო და იმასო და 3-4 კაცის ლივსა მოვარჩიო მაგის ღმერთი არ იქნებოდა. კი კიდე ბედნიერი ხარ რა, იმიტომ რომ 3-4 მაინც თუ ამოარჩი. ეს სბროდი, ამას მე სხვას ვერაფერს ვერ და ვინც იქ იყავით და ევროპის დროშებს რო აფრიალებდით ქალიან კაციანად. მაგრამ ახალგაზრდები პონტზე იყვნენ, შეიძლება წასული და პივადალიონ და გოგოებს ბიჭები ეგლახავონ და იქით და იქით და აი მაგისტვის იყო, ტაშმანდური იყო და წავიდნენ, მაგრამ აი ეს უფროსი თაობის ხალხი ვინც იქ იყავით წასული. აი თქვენ ხართ, აი ისე იცხოვრეთ და ისე მოკვდებით. აი თქვენი ერის და თქვენი ქვეყნის რები იქნებით ბოლომდე. იმიტომ რომ ხნის ადამიანს პატარა ტვინი უნდა ჰქონდეს. 60 წლის ადამიანი, 65 წლის ადამიანი ახლა როწახვა ევროკავშირის კონცერტზე ნადიმობა რო ბრძანეს კოცებმა და იქ დროშის ფრიალს დაიწყებ, პატარა ტვინი უნდა ჰქონდეს თუ შეგნებული მტერი არ ახარ შენი ერის და შენი ქვეყნის. ჩემო დავით, ამ ქვეყანაში ორი სექტა იყო, ნაცური, ქოცურიო და ახლა ჩემო ძმაო, ჩვენ ქვეყანაში ოდიდგან როდესაც საქართველო იყო დაპყრობილი, ყველა ეს პოლიტიკური ძალები იყო ერთი, ცხონებული მაზვიადმა თქვა, იქნება 1000 პარტია, ყველა იქნება ერთი. დღეს მე ვერ ხვდები ნაც კოც პრეზიდენტს, NGO-ს, საპატრიარქოს, ეროვნულებს, რა აქვთ გასაყოფი? ყველას დომია ეს ცხოვრება და ყველას არჩევანი ყოფილა. ყველას არჩევანი ყოფილა, თურმე რა იცი? რომ თურმე საქართველოს რამენაირად ევროკავშირში შეძურეს. ეს ყოფილა თურმე ყველას არჩევანი. და ამითაა ბედნიერის უყველა. მე ერთხელ კიდე ერთხელ ვამბობ. კიდე ერთხელ ვამბობ. არის შეიძლება ადამიანს ეგუნდოდეს, მაგრამ სასულიერო პირებს ეს არ ეკადრებათ. არ გეკადრებათ თქვენ ეს და არათუ გეკადრებათ, ესა დიდი ცოდვა საკუთარი ერის და საკუთარი ხალხის მიმართ. ესა საკუთარი სამშობლოს და რწმენის ღალატი, ვინც ტაშს უკრავთ ამ ყველაფერს. და არა ეგ თქვენი საქმე წესით დარიგი. თქვენ პოლიტიკაზე არ უნდა დარდოდეთ. თქვენ ერის სულიერად გაჯანსაღებაზე უნდა ფიქრობდეთ. და რა ისე, როდესაც მოვიდნენ რომ და თქვენი ნაფიქრელი და ნანდარდები რა არის საქართველოს სულიერებაზე? აღარაფერს ვამბობ იმაზე, რომ მრევლმა რა უნდა იცოდეს. მრევლმა პირველ რიგში გააჩერეთ, აბა გააჩერეთ, თუ იცით ვინმე мамаო ჩვენო, ათიმცნება, მრწამსი, თუ იციან, ну кай
თქვა და ისე საერთოდ იციან დიდი ჯულის კანონი რას ნიშნავს ესაა თქვენი სულიერი მოღვაწეობა და ესაა თქვენი ნაშრომი რომ ქვეყანაში სახელმწიფო რელიგიათ არა საქართველოსში გამოცხადებული მართლმადიდებლობა ესაა თქვენი ნაბრძოლი და ნალოცი და ნაშრომი და გათანაბრებულია სექტები და მართლმადიდებლობა ერთმანეთთან ერთმა საქართველოსში ასე ითვლება ის ცუდი ბიჭიაო ციხეში იჯდაო და როგორც ანა თქვა მერტე ასობდიან რა შემეხმიანა და ესეთ რაღაცა მითხრა მე ყველა ადამიანთან ამ ყველა სოციალური ფენის ყველა ადამიანთან ამ ურთიერთობა და მითხრა მომისმინავს მალე ერთი რაღაცა მინდაო გითხრაო რო ბიჭო შენ რო იძახიო ამდენიო პატიოსანი და წესიერი ადამიანიო და ქართულ სადა ერთი ამდენი პატიოსანი და წესიერი ადამიანიო დამანახე მე ჩემ ქვეყანაშიო და მეტი არაფერი არ მინდაო არ არის ამდენი წესიერი და პატიოსანი ადამიანიო და იმიტომ ხდება ეს ყველაფერი რაც ხდება მე ნაცხოვრები ადამიანი ვარო წლები მჯდარ ვარო და ვიცი პატიოსნების ფასი და ვიცი რწმენის და ვიცი იმის ფასიო და როდესაც ხალხი არ არის პატიოსანი ქვეყანა ისე ცხოვრობს როგორც იმსახურებს და ამის თქმა მინდა მე საზოგადოებაზე სულ ფეხებზე მკიდია ვის გეწყინებათ და ვის გაგიხარდებათ მე ვამბობ პირდაპირ ამას ქართველი ერის გადაგვარებაში პოლიტიკოსებთან NGO-ებთან თამათან ერთად ჩაერთო საქართველოს საპატრიარქოც ჩაერთო თუ აქამდე ჩართული არ იყო და ალბათ ჩართული იყო ახლა ოფიციალურად ჩაერთო თქვენ გელოდებათ ის, რაც საბერძნეთში მოხდა. შვიდათ რომ გახლიჩეს საბერძნეთის ეკლესია, ისე გახლიჩავენ საქართველოს მართლმადიდებლურ ეკლესიას. ალბათ ეს ყველაფერი უნდა მოხდეს. უნდა მოხდეს. ქართველი ერი ბოლომდე უნდა დაეცეს. და ბოლომდე, როდესაც დაეცემა ქართველი ერი, მერე შეიძლება რეგენერაცია და აღდგომა დაიწყოს ამ ყველაფერს. აღარა მაქვს უბრალოდ კითხვა პასუხზე საუბრის თავი. რაც მქონდა გულში ვთქვი და კიდე ერთხელ მოგიწოდებთ რა. აი თქვენ მოგიწოდებთ. ერთმა დამიწერა ისო ჩაჩუაო სასტიკი წინააღმდეგიაო, მამფალი სასტიკი წინააღმდეგიაო ეგ. თუ ხარ სასტიკი წინააღმდეგი, გამოდი და გამოხატეთ ღიად. ყველა ეგრეთ წოდებულმა ეროვნულებმა, რომლებიც ვიტყოდით, რომ რასაც იტყვის ჩემი საპატრიარქო და რასაც იტყვის ჩემი პატრიარქი, გავიგონებ იმას, წაეთ ახლა გეიგონეთ მაშინ. შიგ ევროპაში უკარეთ ტაში. იმიტომ რომ თქვენი საპატრიარქო ამას იძახის. მე ეს მithkuia და არავის და არასდროს არ შემშინებია, არა ლომტარიელობაზე თავს არ ვდებ, მაგრამ რაც